რატომ დაიბარეს ზაზა სოფრომაძე პროკურატურაში 18 საათიანი დაკითხვის შემდეგ ნინო ბურჯანაძის თანაგუნდელი დაკითხვის დეტალებზე საუბრობს და იმ მიზეზებს ხსნის, რის გამოც მოძრაობა დემოკრატიული საქართველოსთვის წევრს მთელი დღის განმავლობაში ჰკითხავდნენ. ცნობილი ხდება, რომ პროკურატურის წარმომადგენლებს 8 წლის წინანდელი საქმე აინტერესებდათ. Უკავშირებს თუ არა სოფრომაძე დაკითხვას პოლიტიკურ საქმიანობას? პირველ სატელევიზიო კომენტარს ახლა ის ჩვენს ეთერში გააკეთებს. ჩვენ კორესპონდენტ თამუნა ილურიძეს ვრთავთ ახლა დემოკრატიული მოძრაობის ოფისიდან. პირდაპირ ეთერში მის გვერდით ზაზა სოფრომაძეც იმყოფება. თამუნა, გისმენთ. Თამთა, ზაზა სოფრომაძე გათავისუფლების შემდეგ უკვე შეხვდა მის თანაპარტიელებს, ამჟამად ის პარტიის ოფისში იმყოფება და პირდაპირ ეთერში მოგვიყვება იმის შესახებ, თუ რა საკითხზე მიმდინარეობდა დაკითხვა მთავარ პროკურატურაში გუშინ. ბატონო ზაზა, თქვენ 18 საათის განმავლობაში იყავით პროკურატურაში, მოწმის სტატუსი დაკითხეს, უფრო კონკრეტულად რა კითხვები ჰქონდათ სამართალდამცავებს? Ვიკეთ პატარა კორექტურაში, ან განთავისუფლებას უნდა ვარქვით ამას, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდა, ეს ქალთაც სწორედ მოწმის სტატუსით დაკითხვა, ჩვენების მიცემა უბრალოდ მომიცემა მოწმის სტატუსით და საკითხი ეხებოდა იმ პერიოდს, ანუ 2004-2006 წლების პერიოდს, როდესაც მე ვიყავი სოციალური დაზღვევის ერთიანი სახელმწიფო ფონდის ხელმძღვანელი. აი ამ პერიოდში განხორციელებული საქმიანობასთან დაკავშირებით იყო გარკვეული ტიპის შეკითხვები. შეგიძლიათ თქვათ, რა ტიპის შეკითხვები ქონდათ და რას ახებოდა? სხვადასხვა საკითხებს ეხებოდა ეს შეკითხვები. მიუხედავად იმისა, რომ ამ შეკითხვებზე დიდი ხანია თითქმის ყველა მაკონტროლებელ ორგანოებში მეც, ჩემს ბევრ თანამშრომელს პასუხი გაცემული აქვს, როგორც ჩანს, მაინც ჩათვალეს საჭირო, დადგა საჭიროება იმისა, ესე ჩათვალეს საჭირო სამართალდამცავი პროკურატურამ კერძოდ, რომ კიდევ ერთხელ მიეღო გარკვეული ტიპის სახსნა განმარტებები და მე ვფიქრობ, რომ სრულიად ამოწურია მათი ინტერესი. ბატონო ზაზა, თქვენს ინტერესებს თავიდან იცავდა ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი, თქვენ ვარით თქვით მის დაცვაზე გუშინ? არა, ეს ასე არ ყოფილა, მინდა გითხრათ, რომ არასწორად გავიდა ეს კომენტარი, მე შემდეგ ნახე ეს ყველაფერი. საქმე იმაშია, რომ თავიდან ესხებოდა დილის საათებში, როდესაც გაირკვა თუ ვისთვის მიბარებდნენ, თუმცა ეს დაბარებაც პირობით იქნება, რადგანაც არ არის ასე ამონო დამთანხმებით, ალბათ როდესაც დილის 4 საათზე 10 ადამიანი, 10 პოლიციელი შემოვა სახლში და შვილების თვალწინ, ოჯახის თვალწინ მიყავხარ გავკეველი მიმართულებით. თავიდან არც უთქვა მცად მივდივდით, ეს მხოლოდ შემდეგ გაირკვა, როდესაც თავარ პროკურატურაში მივედით. ამიტომ დილიდანვე, როდესაც დაისვა შემდეგ საკითხი, გაირკვა უბრალოდ რა შეკითხვებზე უნდა გამეცა პასუხი, მე ჩავთვალე, რომ ადვოკატი საჭირო არ იყო, იმდენად პროფესიული ტიპის შეკითხვები იყო, თუმცა იქვე დავიტოვე და ავიღე იმის პირობა, რომ როდესაც საჭირო იქნებოდა, მე მომეცემოდა დავუყოვნებლივ ადვოკატის დახმარების საშუალება. თქვენ თანაპარტიელები მომხდარ საფასებენ პოლიტიკურ ზეწოლად, გუშინ საგანგებო პრესკონფერენცია ჩატარდა ამ ოფისში, თავად როგორ შეაფასებთ, უკავშირდება თუ არა წინასაარჩევნო პერიოდზე? Ну, ბუნებრივია ეს გარკვეული ცელაჭო სანაცვლოდ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ძალიან ბევრჯერ გვაქვს ამ შეკითხვებზე პასუხები გაცემული და ძალიან დიდი ხანია თან. აქვე მინდა ის თქვა, რომ გელა ნიკოლაიშვილის მოსლამაც რაღაც მე ვფიქრობ, რომ გარკვეული პოზიტიური როლი ითამაშა. და აქვე მინდა ისიც აღნიშნო, რომ საკმაოდ კორექტული იყო საუბარი თვითონ პროკურატურაში. მე ხა მართლაც ვერ ვიტყვი იმას, რომ რაიმე თქვათ დაძალების ან დაშანტაჟების ცდილობას ჰქონდა ადგილი. რაც საჭირო იყო, რაც აინტერესებდა, ყველაფერზე გაიცა პასუხი. მადლობა. თამთა, შეგახსენებთ, რომ ბატონი ზაზა სოფრომაძე გუშინ საღამო 10 საათისთვის გაათავისუფლეს მთავარი პროკურატურიდან, სადაც მას მოწმის სტატუსით კითხავდნენ საპენსიო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი და ამჟამად დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, აპირებს, რომ პოლიტიკური საქმიანობა გააგრძელოს პარტიაში. ეს იყო პირდაპირ ჩართვა მოძრაობა დემოკრატიული საქართველოსთვის ოფისიდან. ჩვენი კორესპონდენტი თამუნა ილურიძე ზაზა სოფრომაძესთან ერთად საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ზაზა სოფრომაძეს პროკურატურაში 18 საათის განმავლობაში ჰკითხავდნენ. სამართალდამცავები სოციალური დაზღვევის ფონდში მისი ხელმძღვანელობის პერიოდით დაინტერესდნენ. საუბარია 2004-2006 წლებში გაცემულ დასკვნებზე. სოფრომაძის განცხადებამდე დაკითხვის დეტალები დღემდე არ იცოდა ადვოკატმა გელა ნიკოლაიშვილმა. მისი თქმით, მოძრაობა დემოკრატიული საქართველოსთვის წევრი პროკურატურიდან დღის მეორე ნახევარში ცოლს თავად დაუკავშირდა და უთხრა, რომ ადვოკატის მომსახურება აღარ სჭირდებოდა. ძველი საქმის გახსენების ფონზე სოფრომაძის თანაგუნდელებს კითხვები მაინც უჩნდებათ. ბურჯანაძის პარტიის წევრები 18 საათიან დაკითხვას სოფრომაძის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ. ის რა შეკითხებსაც უსვამდნენ მას კავშირი მის პოლიტიკურ მოღვაწეობასთან
არ ქონდა, თუმცა ჩვენ მაინც ვთვლით, რომ ეს იყო პოლიტიკური აქტი, ვინაიდან ზაზა არის ერთ-ერთი ლიდერი ჩვენი პარტიისა, ამიტომ მისი საქმიანობა, დღევანდელი საქმიანობა დაკავშირებულია პოლიტიკურ პარტიასთან. წუხელ დაახლოებით 10 საათი იქნებოდა, ალბათ 10 საათი ხდებოდა, როდესაც მე მან დამირეკა და მითხეს, რომ აი ახლა ხან გამოთავისუფლეს და დეტალებზე ჩვენ არ გვისაუბრია, შევთანხმდით, რომ შევხვდებოდით და მე ვისაუბრებით, მაგრამ ნუ რა ლოგიკურად შეგვიძლია დავასკვნათ, რომ რადგანაც ის მაინც გამოუშვეს გუშინ, მისთვის ბრალი არ წაუყენებიათ, ესე იგი ის მართლაც მოწმის სტატუსით იკითხებოდა.